არქეოლოგიური აღმოჩენა თუშეთში, სოფელ ომალოში, ბრინჯაოს ხანის ნივთები იპოვეს, რომლებიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნეებით თარიღდება. სამუშაოებს ერთი კვირის განმავლობაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპლექსური ექსპედიცია აწარმოებს. დაზვერვით, გათხრებში აქტიურად მონაწილეობდნენ ჩეხი სტუდენტებიც, რომლებიც მესამე წელია სისტემატურად სტუმრობენ თუშეთს. აღმოჩენილია რკინის საბრძოლო იარაღების ამრავლების სხვადასხვა სახის სიმბოლოებით და მრავალი სამეურნეო ნივთი. დაზვერვით, არქეოლოგიური სამუშაოები ომალოში კიდევ ერთი თვე გაგრძელდება. ჩვენ ჩავატარეთ პირველი საწყისი ექსპედიცია თუშეთში, მულტიდისციპლინური. ექსპედიციაში მონაწილეობდნენ სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, იყვნენ დედამიწის შემსწავლელი მეცნიერებათა ინსტიტუტიდან, გეოგრაფები, გეოფიზიკოსები, გეოლოგები, მონაწილეობდნენ არქეოლოგები, ასევე ეკოლოგიის ინსტიტუტიდან ბიოლოგები.